ვაგრძელებთ მეგობრებო იგივე ტემპში ურთიერთობას ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და საოცარი სტუმრები მყავს. მინდა წარმოგიდგინოთ უმშვენიერეს, უნიჭიერესი რუსულ და მუმლაძე და დავით გველესიანი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის საღამო მშვიდობისა. როგორ ხართ მეგობრებო, როგორ განწყობა? ისე გესალმებით, პრინციპში კაი განწყობა გვაქვს, ხო? აი, გურული გურულს რო ხდება, როგორ ახარო და გადასარევათო, მე უკვე გადავირიეო. რაღაცა ფილოპთ რო ვიყო კარგად. რაღაცა ისე გამოვიდა. კარგია, კარგი მიხარია ის რომ თან ერთობლივი სიმღერით მოხვედით, მაგრამ სანამ ესე იგი ცოცხალი შესრულება გვექნება, სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ, მე მინდა ჯერ ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე, რადგან ამ ჩართვაში ორივე ერთად ხართ წარმოდგენილები და ცალცალკე მსმენელი მაყურებელი თქვენ ძალიან კარგად გიცნობთ, ძალიან უყვარხართ, უყვართ თქვენი ცალცალკე შემოქმედება. მაინტერესებს, როდის და როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, თქვენი თანამშრომლობა და ის ახალი სიმღერის იდეა, რომელიც დღეს იქნება წარმოდგენილი. ანუ მეგობრობით დაიწყოთ რა. ხო, ნუ ახლა რუსუდანის შემოქმედებას დიდი ხანია მე თვალს ვატევნებ. განსაკუთრებით მომწონდა, რომ აი ცოცხლს ასრულებდა ყველაფერს და აი ამეთი ფასდება ადამიანის პროფესიონალიზმი და აი ის გემოვნება, რომელიც მე ძალიან მომეწონა, მისია ეს გემოვნება, შესრულება. ჯერ საუკეთესო პიანისტი, არ ვიცი, მე ხა ესეთი აი სასწაულო აკომპანიმენტს აკეთებს და ნუ მერე კიდე სიმღერა და ეს ყველა და უკეთებ წარმომეშვა იდეა, რომ რატომაც არ უნდა რაღაცა დუეტი გავაკეთოთ მე და რუსო, მივწერე Facebook-ზე და აღმოჩნდა, რომ მასაც გარკვეული ასეთი დამოკიდებულება ჰქონია ჩვენს მიმართ და მოკლედ აი ესე ძალიან კარგი ტანდემი შედგა ჩვენში. კარგი და ეს აი ეს სიმღერა, ამ სიმღერას ასრულებდა რომარც ხელაძე, ხომ მასია და აი მე მაინტერესებს, აი რატომ ეს სიმღერა, როგორ მოხდა ამ სიმღერის შერჩევა? აი გეტყვით ახლა, აი ზუსტად მეც იგივე შემიძლია და მეტიც ვსკვა დათოზე, იმიტომ რომ დამეთანხმებით ორი პროფესიონალი ადამიანი შეხვდა ერთმანეთს. აი და კარგია რომ ექსიტომია მომიწია მაქსიმს. დაგასწარი იმიტომ რომ კი აი პროფესიონალი ყოველთვის ადვილად პოულობს პროფესიონალს და მე მაქვს ეს მომენტი რომ აი ამ კუთხით ვირჩევ ხოლმე პარტნიორებს და ძალიან მიხარია რომ ზათო აღმოჩნდა შემდეგი ვისთანაც მე შემოქმედებითი ურთიერთობა მქონია და სანამ ესე ახლოს ჩვენ დავახლოვდებით მე ხო ეს თემა როგორც ხვდები? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მე მის შემოქმედებას ამ თვალყურს ვადევნებდი კი, რა ძალიან მიყვარს და მისი ხმა, ტემბრი გამორჩეული, რომელსაც სულ ვამბობ და ძალიან ვადარებ. ნუ ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი. აი ხო ბევრი მღერის ახლა ფოლკლორში, მაგრამ ჰამლეტ გონაშვილის ტემპს მე ძალიან ვადარებ დათასხმას და აი ესეთი დაკავშირება მქონდა ყოველთვის მის ტემპთან დაკავშირებით და აი ზუსტად ისე მოხდა, როგორც დათო მოყვა და მეც აი გუნებაში მქონდა, რომ აი მინდოდა რაღაცა დუეტი და ეს რო აღმოჩნდა დათო, აი ზუსტად კარგად თქვი თაკო, რომ პროფესიონალი პროფესიონალს შეხვდით ერთმანეთს, კი და აი ეს შეხვედრაც არის და შეხვედრაც, აი უსიტყვოდ, აი რეპეტიციაც რო არ ჭირდება, აი დღესაც ახლა მოведით რომ აი ერთ საათით ადრე შეხვდით ერთმანეთს რომ რა ვიმღეროთ, რომ აი ერთი აკორდი და საკმარისია უკვე ჩვენ ერთმანეთს უსიტყვოდ ვუგებთ. ესე იგი დარწმუნებული ვარ ამ დუეტის გარდა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, კიდევ არა, ეს ჩემი იდეა იყო სხვათაშორის, აი დათო არ მომა ყველებინებს ეს სიმღერა, იმიტომ რომ ვფიქრობდით რა გვემღერა, რა გვემღერა, ანუ ამ რაც მოვიტანეთ ახლა გასაპრემიერო სიმღერაზე ვსაუბრობ. ფიქრობდით რა გვემღერა და რაღაცა ახალზეც ფიქრობდით, მაგრამ მოდი რაც აი ესეთია, რაც უყვარს ყველას, ყველას, ყველას ახლებური ვერსია. ახლებური ვერსია ეს სიმღერა, იმღერა თემურ ციკლაუნმა პირველად წინვალე ეს 30 წლის წინ დაიწერა თემურ ცაგურიას მიერ ეს სიმღერა, ლექსის მას ეკუთვნის ამ უნიჭი ეს ადამიანს და შემდეგ რომარც ხილაძე მიმღერა ჩვენმა საყვარლესმა და დუეტი არავის არ უმღერია სხვათაშორის. ო, დუეტი ახლა რა თქმა უნდა და რაც თავარი არის ახალი არანჟირებით და სხვა ხედვით, სხვა ხედვით. დევანდელ დროზე მორგებული, ასე ვიყოდი მე. იცით რა მაინტერესებს კიდევ, ანუ სატელევიზიო პრემიერა შედგა თქვენი დუეტის, როგორი რეაგირება ჰქონდა ხალხის მხრიდან? ალბათ იგივე ახალმა თაობამ შეიძლება პირველად ჩათვალო რომ თქვენი მხრიდან მოისმინა ხომ ასე, იმიტომ რომ მას ყავდა სხვა შემსრულებლები, მაგრამ აი
დღევანდელ დროზე მორგებული, თქვა თქვენი ერთობლივი დუეტი არის და როგორ შეაფასა თქვენმა გულშემატკივარმა აი სატელევიზიო პრემიერის დროს, იმიტომ რადიოში დღეს დაპრემიერდება. აი დღეს უყურებდი ზუსტად მაგ გადაცემის ასე თქვა ფრაგმენტს და საკმაოდ ბევრი მოწონება აქვს და ნახვები აქვს გამხმაურება. იცით რა არის ძალიან საპასუხისმგებლო, როდესაც აი ნამღერ სიმღერას კითხავ ხელს, იმიტომ რომ მსმენელს ისაა ექსკურსი და ამოვიკითხე ესეთი კომენტარები და ძალიან გამეხარდა, რომ აი თემურ ციკლაურის მერე თუ მომეწონებოდა ეს სიმღერა, არ მეგონაო. ანუ არ ყოფილა არც ერთი კომენტარი ესეთი, რომ აი აუ რა უქნე სიმღერას გააფუჭეს. აი ეს არ ყოფილა. პირიქით იყო, რომ აი ძალიან ჩვენ ვეცადეთ, არა მაგას არც გავბედავდით და არც გამორიცხული იყო ჩვენგან. ჩვენ მე მიხარია, რომ აი თუ შევინარჩუნეთ ის თამასა, ეხა შედარებები, ეხა თემურ ციკლაური თემურია და სულ სხვა ემოციით მღეროდა და თავისთავად კი ბატონო, ასევე რომაც არის თავის ვერსია და დღევანდელ დროზე ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს თამასა რაც აქამდე მოიტანა ამ სიმღერამ არ დაგვეწია და ფიქრობ მოახერხეთ. მე ძალიან მომწონს რომას შესრულებით ეს სიმღერა, თუ თემურიზე ხო გიждები და რაც მაგრამ რომას შესრულებით ძალიან მომწონს ეს სიმღერა და მე როდესაც უკვე რეპეტიცია გავაკეთეთ მე და რუსუდანმა და ეს სიმღერა რაღაცნაირად ვიმღერეთ, მე გადავანაწილეთ სოლოები, დუეტი რაღაცა და ვიფიქრე რომ აი ეს ახალი ვერსია ნამდვილად ღირსია იმისა რომ იარსებოს. არსებობს კიდეც სატელევიზიო პრემიერა იყო, დღეს რადიო პრემიერა იქნება, თუმცა ახლა მე მინდა ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს ჩვენი გადაცემის ფარგლებში, რომელ სიმღერას წარმოგვიდგენ და შემდეგ საომავლო გეგმებზეც მინდა ცალ-ცალკე და ერთობლივზეც ვისაუბროთ. აი ახლა შევხვდით ზუსტად 1:10 წინ ერთმანეთს და ვფიქრობ რა აგვემრეა. აი რუსუდანმა აღნიშნა ხო 1:10 წინ, რომ არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ არ გჭირდება ესე რომ აი მოვემზადოთ ორი კვირით ადრე და ასე შემდეგ. აი ესე უფრო საინტერესოც იქნება, ესე უფრო ბუნებრივი და უფრო გულწრფელიც იქნება. და ზუსტად აი ხა დეკემბერი მოდის მალე უკვე რამდენიმე დღეში და შეგისრულებთ ზურამჟავია სამსანიშნავს. ო უსაყვარლესი სიმღერა ყველასთვის. ახალ წელზეც მინდა ვისაუბროთ, მეგობრებო, მე ვიცი რომ ცალ-ცალკე სოლო სიმღერებს ამზადებთ, საახალწლო სიმღერებს. აი ესეც აღნიშნოთ და თავისთავად თქვენ საახალწლო ტრადიციებზე. დავით. აა სიამოვნებით. ახალ საახალწლო სიმღერა მაქვს ახალი და ვფიქრობ რომ ჩემი გემოვნების მომღერლებმა ესე თქვა, ну რაღაც ერთად ჩავწეროთ ეს სიმღერა. მიულოცოთ ხალხს. ანუ სოლო არ იქნება ესე იგი, როგორც მივხვდი. ყველას ექნება თავისი სოლო და საგუნდო მისამღერე მერე აი მოცავთ გილოცავთ ახალწელს გილოცავთ. ძალიან კარგი. და აი ამას ხელ აპირებ ალბათ ზურასთან ჩავწერ. ანუ სიმღერა უკვე მზად არის, ხო? სიმღერა მზად არის, კი. და ალბათ სავარაუდოდ უკვე იცით ვინც მიიღებს მონაწილეობას. აი ჩამოყალიბების პროცესში ვართ და ზაზა მარჯანიშვილმა გააკეთა არანჟირება. ძალიან კარგი და რა ვიცი, ალბათ კარგი გამოვა. კი ბატონო, ასე რუსთავს რაც შეეხება, მე ვიცი რომ ეხლა ხანს იყო კონცერტი ხომასია, რომელიც ჩატარდა ჯანსუ კახიძე კახიძის დარბაზში, სოლო კონცერტი ანსამბლ რუსთავის იყო, გახსენება ანზორ ერქომაიშვილი და გურული პოლიფონია, ესეთი წიგნიც გამოვიდა, რომელსაც რა ვიცი ძალიან ბევრი ანზორის ნამღერი არის შესული ამ წიგნში და ორი კომპაქტ დისკი. დიახ. ჩავატარეთ ეს სოლო კონცერტი. ბედნიერები ვართ რომ რუსთავის თამასა მივხვდეთ იმისა რომ სულ 4 წევრი ვართ, ძველები დაანჩენეს, სულ ახლები შემოვიყვანეთ ანსამბლში. უკვე ეს თამასა არ დაწეულა და იმ დონეზე შევინარჩუნებს ეს შევინარჩუნეთ ეს აზორის გარეშე ძალიან რთული იყო, მაგრამ მადლობა ყველა წევრს. მადლობა ყველა წევრს, რომ აი გვერდში დაგვიდგნენ და მართლა რომ არ რო გავახარეთ ანზორის სული იქ იმიერში ასე. იმედი მაქვს ხშირად გაახარებთ მისულს და რა თქმა უნდა თქვენს გულშემატკივრებს და მე ასე ვიცი რომ მომავალ წელს არის გასტროლების დაგეგმილი, უახლოეს პერიოდში იგივე საქართველოში თუ არის რაიმე დაგეგმილი, კიდევ ერთხელ რომ მისია მოვნოს ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა და გასტროლებზეც რომ ვისაუბროთ თეორიად ესე თქვით. კი, საქართველოს ახლა ხარ ხონდა ჩვენ მიიღეთ სხვადასხვა
ფორმატებში ღებულობთ მონაწილეობას. ახლა ხანს მივიღეთ რუსთაველის თეატრში იყო კონცერტი, საგუნდო მუსიკის კონცერტი. შემდეგ ახლა თელავში მივიღეთ კიდე მონაწილეობა, გივი მუნჯიშვილის ვარსკვლავის გახსნა იყო. აი ესეთი საკონცერტო მოღვაწეობები გვაქვს. რაც შეეხება საზოგადოთან საზოგადოთის გასტროლს, თებერვალში იგეგმება გერმანიაში საკმაოდ კარგი ტურნე. ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. და რუსულიდან, აბა გითხარი, როგორია შედის ახალი წელი? მოდი მაშინ ჩვენ ეხა შევაჯამოთ 2022 წელი. როგორი იყო თქვენთვის პირადად? და არის თუ არა ახალი წელი ერთ-ერთი თქვენთვის საყვარელი დღესასწაული, როცა განსაკუთრებით ემზადებით? ზოგს ეხა პირადად უკვე აქვს დაწყებული სამზადისი და აქედან გამომდინარე საინტერესო ალბათ თქვენი გულშემატკივრებისთვის. 2022 წელი ჩემთვის შემოქმედებითად არა უშავს არ იყო ცუდი, მაგრამ დედა გარდამეცვალა და ესეთი ტრაგედია დამატყდა თავს და ეს ჩემთვის იყო აი ძალიან მძიმე, მინდა გითხრათ, და ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ 2022 წელი ჩემთვის ბედნიერი იყო. ეს ახალ წელსაც რა თქმა უნდა მიყვარს, ვემზადები, ჩვეულებრივად ცხოვრება გრძელდება, რასაკვირველია, მაგრამ ეს დიდი დანაკლისი ყოველთვის მექნება მეგულში, იმიტომ რომ დედა ძალიან დიდი როლი მიუძღო და არა მარტო როგორც მშობელს, აი როგორც ჩემ მუსიკალურ გზამკვლევს ბავშვობიდან, და ჩვენ რაღაც სხვანაირი ბმა ჰქონდა ერთმანეთთან, და ალბათ ამიტომ არის რომ მე აი 6 თვე გავიდა ჯერ პრინციპში და აი კიდე ვერ გამოვდივარ იქიდან. ნუ ალბათ ეს მაინც მეფიქრობ ცხოვრების ბოლომდე გაგრძელდება, ესეთი ჯაჭვია და რაღაცა გადამარჩენს და გამომიყვანს, მე უსიმღეროდ არ შემიძლია. და ალბათ რასაც გავაკეთებ დედა ჩემის ხსოვნას მიუძღვნი აუცილებლად. და რაც შეეხება ახალ წელს, რა თქმა უნდა, მეც ვემზადები, იმიტომ რომ რაღაც კორპორატიული საღამოები უკვე არის დაგეგმილი. რაც შეეხება კონცერტებს, ალბათ მერის რომელიმე კონცერტში ვიქნებით და ვამზადებ ორი სახალწო სიმღერა იქნება. ერთი ცოტა ლირიული და შეიძლება ეს ახალია. პირადად თქვენთვის შეიქმნა, ხო? კი, აი პირადად ჩემთვის შექმნილია, რომელიც არავის არ მღერია ჯერ, ძალიან კაი სიმღერა და ლანა ქუთაძელაძის ლექსზე, და მეორე ყველა მიცის არ ვიტყვი, ჯერ არ გავაჟღერე, მაგრამ ეს ეს ახალი ვერსია, მე მიყვარს ხოლმე. ესე იგი წლის ბოლომდე იქნება. კი, აუცილებლად. კი, უკვე ჩაწერის პროცესში ვართ, კი. და ანაჟირებები უკვე მზად არის და მე ძალიან მიყვარს, აი როგორ გითხრათ, აი სიახლე და ეს კოლაბორაციებზე ვგიჟდები საერთოდ. და სხვათა შორის ისიც უნდა ვთქვა, რომ ახალი წლიდან ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ გადაცემაში აკუსტიკა, რომელშიც ამ სიმღერას, აი რაც ეს ამ სიმღერას წარმოადგენთ, რომელიც ახლა ოღონდ აი კიდე იქ ხოცოცხალია ყველაფერი და ამასაც ჯერ სურპრიზად დავტოვებ, კიდე სხვა კოლაბორაციის. მოკლედ ძალიან ბევრი გეგმები გაქვთ, ბევრი სიურპრიზები გაქვთ თქვენი გულშემატკივრებისთვის და მე ესე იგი ძალიან გამიხარდება თუ კი აი ამ სიახლეებით ეს სიმღერები რომელიც დამზადდება. ხაზი რაღაც გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად შეერწყა ხმები ერთმანეს და სხვათა შორის აი კომენტარებში ეს ეწერა აბსოლუტურად უცხო ადამიანებისგანო, აი ხმათა თანა ბალანსი. კი, მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, ხმათა თანა ბალანსი არისო ძალიან სასიამოვნო მოსასმენი. შეიძლება ცალცაკე იყოს სასიამოვნო ხმები, მაგრამ ერთობლივად კი, მარტო ხმათა არ არის, აქ ერთ ემოციების თანხვედრა არის. აბა, მე უფრო ამას დავარქმევდი, ემოციების თანხვედრა. ემოციების თანხვედრა და გემოვნების, მუსიკალური ფაზირების თანხვედრა. კი, აი ზუსტად ეს არის, რომ აი ასე რომ სიახლეებით გელოდებით წელს, ანუ არ დაგემშვიდობებით მაშინ და წინასწარ პრინციპში არ მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, იმიტომ რომ როგორც მივხვდი თქვენ ორ ახალ სიმღერაზე მუშაობთ, თქვენც ასევე არის საუბარი ახალი წლის სიმღერაზე, რამოდენიმე მომღერალი ო ჯანკაის სიმღერა არის იგივე ბავარიელი, მოვიკითხოთ. კი კი, აუცილებლად ცხოვრება მშვენიერია, ასე ქვია მის სიმღერას საოცარი სიმღერა. მე გულშა საოცარ სიმღერებს სიმღერასაც აუცილებლად, იმ სიმღერასაც აუცილებლად. ანუ პირადად თქვენთვის შეიქმნა სიმღერა. პირადად ჩემთვის შეიქმნა ეს სიმღერა. იმიტომ რომ არის გოჩას შემოქმედებაში რაღაც გარკვეული სიმღერები, რომელსაც შემდეგ წლების შემდეგ განახლებენ ხოლმე გვაქვს ჩვენს ბაზაში და აქედან გავდინა ვიკითხე. ანუ პირადად თქვენთვის შეიქმნა. პირადად ჩემთვის შეიქმნა ეს სიმღერა და თავისივე ტექსტით.
გოჩა უნიჭერესი არის და ეხა გერმანიაშია ხომ როგორც ვიცი თუ საქართველოს მიუხენშია ხო გოჩა ესაღაშული იგივე ბავარიელი მოვიკითხე ჩვენი ეთერიდან მადლობა თქვენ ჩვენთან მომზადებისთვის მე ახალ სიმღერას რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ ბევრ წარმატებებს უსურებ და რა თქმა უნდა რადგან ამდენი საახალწო სიმღერა უნდა დამზადდეს გელოდებით დეკემბრის ბოლოს ჩვენ კიდე სიურპრიზი იყო ამასაც არ ვიტყვით ვაიმე რატო ჩვენ ახალწლამდე ახალწლამდე კი ბატონო მოგზანდით წინა საახალწლოდ ვისაუბროთ უფრო მეტად ახალწელზე, მეკვლეობაზე, საახალწლო სუფრაზე და რასთვარია განწყობა შეუგდა ჩვენს რადიო მსმელებს, აი საახალწლო სიმღერებით, რომელიც დამზადდება, რომელზეც თქვენი საუბრეთ ახლა კი მოვისმინოთ სიმღერა შეგონება. ხო? ამასია. მადლობა კიდევ ერთხელ. რუსუდან მუმლაძე, დავით გველესიანი, დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მომზადებისთვის. ძალიან გამახარეთ თქვენი სტუმრობით და ჩვენს გაგვახარეთ თქვენი ხილვით. წარმატებები მოისმინეთ სიმღერა მეგობრებო. ჩვენს ეთერში ექსკლუზივი სახით და პრემიერდება აი ახლა და დღევანდელი დღიდან, დღევანდელი საღამოდან თავისთავად შეგიძლიათ მოითხოვოთ, ისე ამოვნოთ და არ დაიდარდოთ.